როგორ ლაღად დაფრინავენ თოლიები ცას მიფრინავენ ფრთებ გაშლილნი დასცურავენ ზღვას წვერვასაც კი დაიპყრობენ ამაღლებულ მთას რა ნარნარით მიხყვებიან ამოვარდნილ ფარს მიფრინავენ თოლიები მოკაშკაშე ცას არაფერი არ ადარდებთ და არც ფიქრი კლავთ დანუ ესვრით დეიფრინონ აღელვები თქვას ნუ დაკარგავთ თოლიების მოთარეშე კვალს დეიფრინეთ თოლიებო შემოგავლებთ თვალს ფრთებს შევისხამ მეც თქვენსავით გამოგყვებით ცას გადავცურავ აღელვებულ იმ ბობოქარ ზღვას წვერვალს ავალ და დავიპყრობ ამწვანებულ მთას გამოგყვებით თოლიებო თუ არ მეტყვით უარს თქვენთან ერთად ვიფრენ ლაღად მოელვარე ცას თორემ დარდი და ფიქრები არ ვასვენებს კლავს გიცქერით და ვერ გაცილებთ სიყვარულით თვალს.